მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ანდრია ბორიშვილი და სტუმრად არის გელა! და დღეს ტაში მეგობრებო, ტაში, მხურვალე ბოლომდე სმენდები თუ შეიძლება. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა დღეს რომ მომიწვიე აი ესეთი გემრიელი რაღაცის დასაგემოვნებლად. მადლობა. და დღეს ვაკეთებთ უგემრიელ ღორის ჩაქონდრილს და ჩაქონდრილს, რა ქვია ღორის? ჩაქონდრილი. ჩაქონდრილი. ალბათ ისე გემრიელად ჟღერს, ალბათ ძალიან გემრიელი იქნება, ხო? ნახოთ, ბოლოს გამოჩნდება ეგ. და ამისთვის დაგვჭირდება ქონდარი, ხმელი ქონდარი, უცხო სუნელები, მარილი, ხორცი, ნიორი, ხახვი ეს ღვინოა? ხო. შეიძლება რო დავლიო? თუ რო დავასრულებთ მერე. რო დავასრულებთ. ხო, აი ეხლა რო დავლიოთ დამტვრები და რო დავასრულებთ მერე. ხო. შემდეგი? და რაც მთავარია, ჟამი! აპლოდის მენდები მეგობრებო, აპლოდის მენდები. რა საინტერესო, მე მგონი ძალიან საინტერესო ვიდეო გამოგვივა, ხო? ძალიან მაგარი ჩაწერა გველოდება წინ. აბა ვნახოთ. მე დავჭირი ხახვს, გელა დანაყავს ნიორს, ქონდარს და უცხო სუნელს და მარილს. აუ, ამას წინ ნახე, ძალიან მაგარი ვიდეო რა, ხახვი, აი ეხლა ხახვის დაჭრას ხო აპირებ შენ და რო არ იწვალო აი ესე სათითაო და აი ერთი რაღაც წუთი მაინც დაგჭირდება და ნახე, აი ესეთი ვიდეო ნახე, აი ესე დაატყაცუნებ და თავისით სჭირება რა და ხო არ ვცადოთ ეგრე. კარგი. ვცადოთ? ნახე? ხო გაიგე? ხო. მოდი ასე ვცადოთ. ნახე, ერთი, ორი და ჰოპ! ჰე! ჰე, არა, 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 მოიცადე. ჰოპ! არა, მე მგონი შენ უნდა ცადო. კარგი. ე, ხო გითხარი? ჯარდი ხელი, აპლოდის მენდები მეგობრებო. აბა რა, აბა რა საღოლ. შემდეგი რა პროცესები გველოდება ეხა? უნდა დანაყო. აბა რა, უნდა დავნაყოთ. ესე იგი, აუ მე კი არ ვიცი, ეხა შენ უნდა მითხრა რეები უნდა დავნაყოთ ეს. ეს კი არ ვიცი როგორ უნდა დავყო. ესეც დავჭერით და გადაგვაქვს ჯამში. მშვენიერია. აუ მე მგონი ამ ვიდეოს ჩაწერის ბოლომდე მე ვერ მოვითმენ და დავლევ ამას. კი. დავთვრები. დალევ, დალევ. ეს ეყოფა მგონი ხო? ნახე აბა. კი. კი ხო? უფ, 1-5 კილო დავიკელი, ჩემი რამდენი ვიმუშავე. ესეც რომ დავჭრით ქონდარს, გადაგვაქვს ქონდრის ჯამში. ანუ საიდანაც გადმოვიღეთ. აჰა. ეხლა უნდა მოვრაწოთ ხორცი მარილთან და პილპილთან ერთად. და მერე თითქმის უკვე დასასრულისკენ მივდივართ, ხო? ანუ დაგემოვნება ახლოვდება. ტაში მეგობრებო, აპლოდის მენდები. მოვრაწავთ ამ უგემრიელეს ხორცს და რამოდენიმე წამში დაგიბრუნდებით. ესეც მოიბრაწა ჩვენი ხორცი და ამასთან ერთად ვრაწავთ ხახვი, ნიორი და წიწაკა. აუ, რა გემრიელი გამოვა ეს. ხო, ესეც მოითუშა ხახვი და ამას ვუშვებით ქონდარს, ხმელ ქონდარს, გელას მერე დანაყული ნიორი და ქონდარი და უცხო სუნელი. ეს ღვინო გვჭირდება? კი, ღვინო უნდა ჩავასხათ. რამდენი უნდა ჩავასხა, აბა მითხარი და აი სადღაც აბა ჩავასხათ, ესე უნდა ავრიო? ხო. აი ესე. აუ მოდი. ეხლა ამ ყველაფერს ვყრით შიგნით. ჯერ რა სილამაზეა და გემოც ალბათ როგორი იქნება წარმოვიდგინე უკვე. ეს ყველაფერი უნდა ჩავუყაროთ და მერე კიდევ უნდა მოვთუშოთ? კიდე უნდა მოვთუშოთ. ესეც გამზადდა ჩვენი ჩაქონდრილი და უნდა მოგიტანო. მიდი აბა გელოდები, მე ერთი სული მაქვს როდის გავსინჯავ და დავაგემოვნებ შენს მიერ გაკეთებულ ჩაქონდრილს. მომიტანე? კი. აბა, მზად ხართ? 1 2 და 3. ეს ვეღარ დავები, ახალი კოლექცია მომიტანა. 36-დან 40 ზომის ჩათვლით. და რა თქმა უნდა, ზომა-ზომაზეც მიდის იდეალურად. კარგია, მაგრამ ეხლა ნამდვილი ჩაქონდრილი მომიტანა. კარგი? კარგი. მიდი. უი, ეს აქ აღარ არის საჭირო პრინციპში, ხო? ეს წაიღე და ნამდვილი ჩაქონდრილი მომიტანე ეხლა. ვაიმე, უკვე სუნი მეცა თუ როგორი გემრიელია. ვაიმე, რა კარგია, რა გემრიელია. ახლა კი დროა დავაგემოვნოთ. რა გემრიელია. ჯერ მოდი ხო არ ვაჩვენოთ მომხმარებლებსაც, ნახე. მაყურებლებს. აი მე ფეხსაცმელებზე რო ვარ მიჩვეული მომხმარებლები, ნუ მომავალში ეს ყველა მაყურებელი შენი მომხმარებელი იქნება, ხო? საკუთარ რესტორანს რო გახსნი, ხო? მეგობრებო, ვინც არ იცით, ეს არის შეფი ანდრია, რომელსაც აქვს YouTube არხი, შეფ ანდრია, ხო? ესე უნდა აკრიტო. ასევე გაქვს Facebook გვერდიც. შეგიძლიათ გადახვიდეთ, დაასაბსქრაიბონ, ხო? ხო, და დაალაიქონ. ღილაკსაც დააჭირონ და დაალაიქონ კიდეც. და აუცილებლად გააზიარეთ კიდე, ჩვენ კი ეხლა შეგვიძლია უკვე გავსინჯოთ? დიახ. აი, მე ერთი სული მაქვს, როდის გავსინჯავ. საღოლ, ძალიან გემრიელია, მოიცა? შეიძლება ერთი კიდე რო გავსინჯო? კი, არ იკბინება. ძალიან გემრიელია. ყოველ შემთხვევაში გემრიელია და ცხელია. ჩვენი ხო აუცილებლად უნდა ავღნიშნოთ ესეთი კარგი კერძი რო გამოგვივიდა, ხო უნდა ავღნიშნოთ? ხო. აბა, წარმატებები გქონოდეს, უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ ესეთი გემრიელობის ჩატკბარუნების უფლება ხვდა წილად თუ რაც არის, როგორც არის და წარმატებების მწვერვალების დაპყრობას გისურვებთ. კიდევ ერთხელ მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ შეფი ანდრიას არხი, დაალაიქეთ, ზარის ღილაკს დააჭირეთ და გააზიარეთ. რამე სხვა არ ეტყოდი კიდე? თქვენ კი გამოიწერეთ გელას გვერდი. ო, მთელი ვიდეო ამას ველოდებოდი რა. აბა მეგობრებო,.